უნივერსიტეტზე ბევრის მოგონება შეიძლება, მეც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი მაგ დამთავრებული, ფილოსოფიას სოციოლოგიის ფაკულტეტი, სოციოლოგიის განხრით, შემდეგ მაგისტრატურას დავამთავრე, შემდეგ ასპირანტურაშიც დავიწყე სწავლა, თუმცა მე რაღაც შეიცვალა, აღარ სიმართლე გითხრათ და ვეღარ გავყევი ამ მიმართულებას. თუმცა იგივე იქიდან გამომდინარე, რომ დღეს მე მწერალი ვარ, ძალიან ბევრი მომცა უნივერსიტეტმა და კერძოდ იმ ფაკულტეტმა, რაც მე დავამთავრე. იმიტომ რომ მთელი ის ფილოსოფიური და სოციოლოგიური ლიტერატურა, რაც იმ წლებში წავიკითხე, ანუ იქამდე მე ჩემით არ ვიცი, მივიდოდი თუ არა იმ ლიტერატურას წაკითხვამდე და აქ რაღაც ამას სწავლის სახე ქონდა, შეიძლება მე არც ფილოსოფოსი გამოვედი ჯამში და არც სოციოლოგი და სულ სხვა პროფესია მაქვს და სულ სხვა საქმიანობას ვეწევი, თუმცა განათლების თვალსაზრისით მართლა ძალიან ბევრი რაღაცა მომცა და დღეს უფრო კარგად ხვდები, რამდენად მარგია ეს ყველაფერი. და ხო, ბევრს მომცა მეიყო. და მოგონებებზე რაც შეეხო თვითონ ფაკულტეტს გავხსენები, იქ იყო ერთი არაჩვეულებრივი ადამიანი, სოციოლოგიის ფაკულტეტის ხელმძღვანელი ედუარდ კოდუა. და აი ყველაზე მეტი ეხა რაც უცებ შემიძლია მოვიგონო, ის იყო, რომ წლების ისეთი უცნაური იყო, 2000-იანი წლები იყო, 90-იანების მეორე ნახევარი არეული, ну არც დიდად სწავლისთვის ხელოდა არავის და არც უფრო თავის გატანის ამბავი იყო. მაგრამ აი რაც სწორად თქვა, რაღაც ხდებოდა და თქვა უნივერსიტეტში არ დავდიოდი რაღაც და რაღაც საფრთხე კი ეს შეიქმნა, რომ რაღაც პერიოდი ვერ ვიედა. შემდეგ ბატონ ედუარდთან მივედი და მახსოვს მაშინ უკვე წერდი პატარა ნოველები მქონდა და თორცები ნათობში დაიბეჭდა ჟურნალში და ეს ჟურნალი ვაჩუქე და რომ წაიკითხა ძალიან ესიამონა, გაუხარდა რომ ფაკულტეზე რაც აიღო ის დამწერი მწერალი მაინც თუნდაც იყო და მითხრა რომ აი ეს დამახსოვრდა ყველაზე მეტად, რომ შენ ეს გააგრძელეო და სხვა მხრივ იცოდე რომ მე ყველაფერში დაგიდგები გვერდზე და რაღაც სტიმული იყო, ორმაგი სტიმული იყო, ერთი რომ ну пасхузгелобо вигзани ро эс сакме мекетებინა რასაც წელობა ხია და მეორე ის რო როცა ადამიანი ახა გვერდში გიდგას შენ ფლად ისე ვერ იქნები რომ არაფერი არაკეთო და კიდე ბიძგი იყო რომ მე თქვა სწავლა უფრო ხარისხიანად გამეგზელებინა. თვითონ სტუდენტობის წლები ძალიან საინტერესო იყო. დღეს თვლი რომ დღევანდელ ახალგაზრდობას ბევრად უფრო კარგი დრო უდგას ვიდრე მაშინ იმ წლებში იყო, ამიტომ დღეს ყველაფრის საშუალება არის, გინა ცოდნის მიღების, გინა გართობის, მაშინ ეს ყველაფერი ვერ უფრო შეზღუდული იყო და არც ამდენ ინფორმაცია არსებობდა, არც ამდენ რაღაცაზე მიგიწვდებოდა ხელი და თითქოს უფრო ერთფეროვანიც იყო ეს ყველაფერი. და არც თქვა სახელმძღვანელოებიც არ იყო შესაბამისი, ან რაღაც არც მასალა არ იყო და იმის მერე ხა გავიდა აბოთ 20 წელი და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად წინ წავიდა ეს ყველაფერი და ისედაც სახელმძღვანელოს რო არსებობდა, არსებობს უკვე ინტერნეტი და ნებისმიერ ინფორმაციაზე წიგზე უკვე ხელი მიგიწვდება და ასე რომ ხარისხიანი სწავლის მიღება დღეს უფრო შესაძლებელია. კიდევ ერთი ამბავი, აი თვითონ სტუდენტობის წლებში, სტუდენტობის რო უყურებ ხოლმე თავის საკუთარ თემახსენება, რა თქმა უნდა, ყველაზე გულხურვალი დღევანდელ საზოგადოებაში როგორც ყოველთვის არიან სტუდენტები. შეიძლება მათ გამოცდილება აკლიათ, შეიძლება ცოტა ცოდნაც აკლიათ, თუმცა სიმხურვალეს ვერავინ წაართვებს. და ნუ ხანდახან ისეც ხდება, რომ ახლა პოლიტიკოსები და რიგი ადამიანები ამ სტუდენტური მხურვალებით სარგებლობენ ხოლმე. ალბათ ერთი ფრაგმენტი გამახსენდა, ერთი ლექტორი იყო. აი ამასთან არაფერ შუაშია, როგორც მე ვიძახი აი სტუდენტურ სიმხურვალესა და თქვა რაღაც დონეზე დაუფიქრებლობაზე, რომ მახსოვს ერთხელ საქართველოსი ადარა, ანუ შენ თუ გინდა გაიგო რა დონის ქვეყანაში ცხოვრობ, უნდა მოინახულო მისი საერთო საპირფარეშო, ანუ რომელიც თქვა ქუჩაშია და ეს ძალიან მეუცხოა, ძალიან მეწყინა, თორშები ემზარჯ გერენაია იყო. და ისე მივიღე რა პირად შეულაწყობად, რომ როგორ ამხელა ისტორიის ქვეყანა ასეთი წარსულით, ასეთი ამბებით, როგორ შეიძლება დაიყვანო საერთო საპირფარეშოზე და იქ ახსოვს ნუ გავაპროტესტე, ალბათ რაღაც შეხლა შემოხვაც იყო სიტყვიერი, როგორც ხდებოდა რა, ნუ რა თქმა უნდა დიალოგის პარლებში. მაგრამ ეხლა წლები რო გადის, მივხვდი რომ სწორია ეს გამონათქვამი და არის ამაში დიდი ლოგიკა და რაც თქვა, ოდესაც მე გავწდი საქართველოს საზღვრებს და მოვინახულე სხვა ქვეყნები, იქ მივხვდი რომ მართალია, ის საერთო საპირფარეშოს დონე აჩვენებს ქვეყნის დონესაც. ეს არა მარტო მატერიალური თვალსაზრისით არის, ეს არის თვითონ დამოკიდებულება კონკრეტული საგნისადმი, ჰიგიენისადმი და თვითონ საზოგადოებისადმი. ანუ ბევრი რაღაც შეიძლება ამ ჭრილში დაнахვა და
მოხდა აი იმას მოვაყოლებ რაც სტუდენტობაში ის მომეჩვენა ძალიან უცხო და თან შეურაცხყოფელადაც მეორე წლები რო გავიდა ეს ყველაფერი რო გავანალიზე მივხვდი რომ ეს ერთგვარად სიმართლე იყო და რაც არ უნდა საწყენაც ღერდეს დიახ ასე შეიძლება ქვეყნის შეფასებაც ასე შეიძლება კიდევ დავით ბევრია მოსაგონარი მაგრამ ესე უცბად არაფერი არ მახსენდება ხა თენს არ მომზადებულ აყობს თუმცა მინდა თვითონ უნივერსიტეტს უსურვო წარმატება მომავალში ძალიან მინდა რომ აი ესეთი სახე მიიღოს ამ ყველაფერმა როგორც ეს სხვა მეტად განვითარებულ ქვეყნებშია რომ აი რაღაც კამპუსის სახე სადაც სტუდენტები ერთად იცხოვრებენ ისწავლებენ ეს ყველაფერი უფრო სხვა დინამიკა ექნება სხვა მსვლელობა ექნება და განათლებასაც ყველაფერი დაედება გასაგები როგორც ყველაფერი ერთმანეთზე ამიმული როგორც ქვეყანა ისე საზოგადოება მაგრამ მე მინდა მჯეროდეს უკეთესი მომავლის და დარწმუნებული ვარ რომ ეს უკეთესი მომავალი ექნება იმიტომ რომ თვითონ ეს თვილის სახელმწიფო უნივერსიტეტი რო არსებობს აქ იმ ჩვენ მამათა და ბაბუათა თაობა იმდენი შრომა ჩადო იმდენი ენთუზიაზმი იყო ჩადებული რომ დარწმუნებული რომ ეს ენერგია არ გაქრება და დღესაც არიან ამ უნივერსიტეტის კედლებში ისეთი მასწავლებლები პროფესორები სტუდენტები ვინც ამ სახს არ ჩააქრობს და გამარჯვებამდე მიიყვანს ამ ყველაფერს.